მუსლიმებს არასდროს არ აგვაქვს შესაძლებლობა ვარირკვათ იმ ჭეშმარიტ სარწმუნოების აღსარებლობაზე და ამ სარწმუნოების გულით ტარებაზე, რასაც ისლამი ჰქვია. ასე გვასწავლა ჩვენ წმინდა შუამავალმა მუჰამედ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამმა, რომ ჩვენ დაბადებიდან გარდაცვალებამდე გევალდებულება ცოდნა სწავლა. რა არის ჩვენი ცოდნა? რა ხდება ჩვენ ახლოს ამ მეზობელ სახელმწიფოებში, ერაყში, სირიაში, სხვადასხვა ქვეყნებში? რას ვერიყობს ადამიანები? რის კრიზისი აქვს ადამიანებს დღეს? წმენის? რის უჭირს ადამიანებს? ჩვენ ყურანი ქერიმმა ძალიან სტაბილურად და გათვლილად ზეკატის კანონი გვიბოძა, ქიტრასადაღად მიბოძა, რამაზნის ღვარე მიბოძა, რომ უნდა ემსახუროთ ამიდან თარავების მოწვით, მთელი ერთი თვის მარხვით, რომ რა არის შიმშილის ფასი, რომ რა არის ალლაზე თაყვანის ცემა. ალლაჰუ თაალამ ჩვენ ეს ყველაფერი ამიტომ გვიბოძა, რომ დაცული იყოს მორწმუნე ადამიანის ხელით ყველა ადამიანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა არამისა და არამის კრიტერიუმები. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ დღეს მომავალ თაობებს, ჩვენ ახალგაზრდობას არ შეუქმნით იმ პირობებს, რომ მათ მესჯიდში ალლაჰის სამლოცველოში შევიდეს და იმოცოს, ყველაზე მთლიანობაში გაუცხოებას მიეცემა ეს ხალხი და დაჯერება, ანუ აქ როგორ ვთქვათ, წმენა შესუსტება, დობის ფაქტორი აღმოიფხვრება ყველაფერი. ნუ თუ ამას დღეს არ ფიქრობს დღეს სახელმწიფო, ხელისუფლება, ვინც არ უნდა ის იყოს, კეთილი თუ მოროდი, მაინც ხომ ადამიანის გზობა უნდა ქონდეს, რომ ჩვენ ერთხელ და დამუღამოთ შეუქმნით პრეზიდენტი ერთობლივად მორწმუნეებმა, რომ ქვაფენილიდან გადმოვედით სამლოცველოში. ეს არის ღია მესჯიდი შენობის გარეშე. ამიტომ თუ ის შევძელით, რომ ის მოცულობის თანხა, რომ გლეხმა თავისი საკუთარი სახსრებით გაიღო მეჩეთის ასაშენებლად, ამიტომ ჩვენ ამის შემდეგაც შევძლებთ იმას, რომ მივიყვანოთ ეს საქმე ბოლომდე დასრულდეს. მაგრამ რა არის მუტყვე ინდელ ყულუბ, გულები უნდა იყოს სუფთა. ისლამს რა აქვს? ფიზიკური სისუფთავე, მაგრამ სულიერი სისუფთავე. ორივე ერთი მაინც გარეშე არ შეიძლება. ეს არის მნიშვნელოვანი. დანარჩენი ჯემაღეთ მუსლიმებო, ალლაჰის შიში, ალლაჰის სიყვარული, ალლაჰთან ურთიერთობა, დამოკიდებულება, მისი რწმენა უნდა ვატაროთ ყოველთვის. ჩვენ როდესაც მოგვეცემა შესაძლებლობა ჰარამი ლუკმისა, ვარი უნდა უთხრათ. როდესაც მოგვეცემა შესაძლებლობა სხვადასხვა დანაშაულის ჩადენისა, ვარი უნდა უთხრათ. იმიტომ რომ ჩვენ სემიუ ბასირ ხადველია მსმენელი ალლაჰუ თაალა ჩვენ ვხედავს, ჩვენ მოქმედებას ის უყურებს სამშენებლობებში, რომ ყველდაზე მას უნდა დაუბრუნდეთ და შევძლოთ, რომ დაბრუნების შემდეგ განკითხვის დღეს პირნათელი წარსდგეთ მის წინაშე. იყრა ქიტაბეთ ქეფა ბიმებში ქელიანა ალეიკე ჰასიბა. ალლაჰუ თაალა იმ დროს წარმოადგინე შენი ნაშრომი, წიგნი, რომ რა მოიტანე შენ, რით მოხვედი დღეს. ამიტომ გამჩენელმა ღმერთმა ეს ვირფასი მომზადებული მარხვის თვარე ლამაზად გაგვატარებინოს. ყოველდღიური ლოცვა შესრულდება აქა ამ მეჩეთს დღეიდან ოფიციალურად გაყოლება მისი წინამძღოლი იმამი და ყველაფერი იქნება ჰარმონიულად. კიდე ერთხელ გეუბნებით გაბედულად, ყველას აქვს სურვილი, მაგრამ ზოგიერთი არის სუსტი, ზოგიერთი არის ძლიერი. ჩვენ ეს ჩვენ ხელში არ არის, ამ ყველაფერს ალლაჰი ხედავს. ამიტომ ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ ვისაც აქვს სურვილი, მიიღოს ამ კეთილ საქმეში მონაწილეობა, დაუდგეს გვერდში და რაც პასუხის გებლობა არის, ეს იქნება ყველა რომელიმე ორგანიზაცია, სამთავრობო თუ არასამთავრობო, სამუფთო სამმართველო თუ ვინც არ უნდა იყოს, ყველა მერტობლივად ავაშენოს უნდა ეს ვიფასი ჯამ. ეს არის მნიშვნელოვანი ჯემაღი. ამიტომ წლებია ძალიან ბევრმა გამოიყენა პოლიტიკური თვისებებისთვის, ყველა ფრისთვის გამოიყენა, მაგრამ ელჰამდულილაჰი რაბბილ ალამინ, გამჩენელმა ღმერთმა დღეს ჩვენ აქამდე მოგვიყვანა და უნდა გავაგრძელოთ სუფთა ლამაზი ხელებით ლამაზი საქმე და მივიყვანოთ ბოლომდინ ერთ-ერთი საისტორიო, რომ მომავალმა თაობებმა ჩვენმა თქვან, რომ ჩვენ ამ წინაპრებმა დაგმიტოვა მათი ნაშრომი ოფლი. მით უმეტეს, რომ როგორც აღნიშნეს დღეს გახსნის წინ,
შუამავალმა სალალაუ ალეი ვესელემა როდესაც გადავიდა, არ ჰქონდათ შესაძლებელი, არ ჰქონდათ უბნება, არ ჰქონდა შესაძლებლობა და დღეს ჩვენ ეს გვაქვს ალჰამდულილა. ამიტომ კიდე ერთხელ მე ამ ძვირფას ხუთვიდან გილოცავ რამაზნის მარხვის თვარეს, გამჩენმა ღმერთმა თარავის მოცვებში, ღიბადეთებში, ღისით შემწყურვალე გაგვატარებინოს, როგორც საჭიროა, როგორც მასში ეფერება, იმ ადამიანებიდან გვაყოფოს. დეიღაბერი ერთ კიდე შეგახსენებ ხედის შერებს, ბრძანებს მუჰამედ სალალაუ ალეი ვესელემი, რომ მარხულ ადამიანის მადლიანობა მხოლოდ და მხოლოდ ალლა მაიცის, გამჩენმა ღმერთმა იცის, რა მადლი უნდა დაუწეროს მის კულს. ამიტომ რეიანის სახელობის კარებია და იმ კარებიდან მარხულები შემზადდებიან. ალლაჰმა ჩვენ ყველა მორწმუნეს ის ძვირფასი ჯენნეთის საბორთის კარები გაგვიღოს და თქვენი ყველა შემზადება, ყველა მორწმუნის შემზადება ნესიბი გახადოს. ჯემარი.